მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა Special Gamer-ი, ამ ვიდეოში იხილავთ ცხოვრების პირველ ეპიზოდს. თუ მოგეწონებათ მეგობრებო ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ვიდეო. მშობლებმა გამომაგდეს, დიდი ხანია მოვდივარ, მაგრამ გზაზე არაფერი ჩანს. ესე იგი, რაღაცას მოვაგენი. ქალაქი თუ სოფელი არის, არ ვიცი, მაგრამ მგონი უფრო სოფელს გავს უფრო ეს. გამარჯობა დაცო. გამარჯობა. ეს ქალაქია თუ სოფელი? ეს არის სოფელი. რა არის რო? არაფერი, აქ ცხოვრება როგორ უნდა დაიწყოს, აი, რავი, ახალმა ჩამოსულმა სიტყვაზე. რავი, უნდა იმუშაო, იქირაო სახლი, მერე უნდა იყიდო და რა ვიცი, აბა, კაი, წავედი მე ახლა მეჩქარება. აა, კარგი დაცო, არაა პრობლემა. ო, რა კაი სახლებია. ლამაზ რა ლამაზი სახლებია, ვახ, ძალიან კაი სახლია. აი პატარა ბავშვიც არის აქ, ვახ, ძალიან კაია. ეს პატარა სახლიც არის, ვა. აა, გამარჯობა. გამარჯობა. აქ რამე სამუშაო ხო არ იცით, იმიტომ რომ მე ახალი ჩამოსული ვარ და არც ფული არ მაქვს, არც არაფერი და იქნება და თუ რამეს მომაძებნიებთ. კი, აი ჩემს მარცხნივ რო არის, ხო ხედავ რაღაც ფერმას ავით. კი? მანდ უნდა დაიწყო მუშაობა რა, ვაკანსია არის ერთი სიტყვით. ვაკანსია, ვა, ძალიან კაი. ისე თქვენ სახლი გაქვთ? კი. რომელი სახლი? აი ეს თეთრი რო არის. აა, ესა პატარა? კი. აქ ირავებთ? კი. რამდენად? რამდენად და 20 ემერალდად. აა, ერთი თვე თუ როგორ? ორი კვირა. ორი კვირა? აა, კარგით, მაშინ წავალ ახლა გავესაუბრები მეც. გავესაუბრები. გამარჯობა. გამარჯობა. მუშაობის დაწყება მინდა დღესვე თუ შეიძლება. კი, შეიძლება. ერთი სიტყვით ხუთ ემერალდს გიხდი და ერთი სიტყვით შეგეძლო უკვე დაიწყო მუშაობა, ცხოველები უნდა გამოკვებო რა. აა, კი ბატონო. და რავი, საჭმელი სად უნდა ავიღო? აი აქ სკივრი რო არის მანდ. კარგით. აი, ვიპოვე. კარგით, ესე იგი მაშინ დავიწყოთ გამოკვება. მოდი ჯერ ყველაზე მარტივი ძროხებით დავიწყოთ. შემდგომ ღორებით. თივა. აბა გამრავლდით ცხოველებო, გამრავლდით. ძალიან კაი. ასე ჯერჯერობით მარტივი არის, მაგრამ როცა უკვე გამრავლდებიან, მერე უკვე რთული გახდება. გამარჯობა, გავაკეთე მე უკვე ჩემი საქმე, ყველაფერი მოვაგვარე და ხუთი ემერალდი სად ავიღო? ბარელი რო არის, მან დევს ემერალდები. აა, კარგით. აქ ორის და კიდე. ავიღე ხუთი ემერალდი, ახლა კიდე შემიძლია წავიდე და თქვენ შემთხვევით მაღაზია ხო არ იცით სად არის? კი, აი ახლა აი იქ ბოლოში რო არის, ხო ხედავ? კი, ვხედავ. აი მანდ არის მაღაზია, დაცვის შენობაც არის პატარა. კარგით, მაშინ წავედი. მადლობა დიდი. არაფრის. აა, ესე იგი ძალიან აი ესაა, ხო? ხო, მგონი ესაა მაღაზია, ხო? კი ბატონო. ეს ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. აქ თქვენ რას ყიდით? საჭმელებს. ანუ შემწვარს თუ როგორ? კი, გამზადებულს. აა, აბა ეს შევამოწმებ თუ შეიძლება. აა და რა ღირს ერთი ცალი ძროხის ხორცი რა ღირს? ერთი ცალი ძროხის ხორცი ღირს ორი ემერალდი. აა, მაშინ მოდი ერთს ავიღებ, თქვენ ბარელზე აღარ ჩამომჟავით და აქ უნდა ჩავდო, ხო? კი. კი ბატონო. აი ესე გემრიელად ავიღე და თან უკვე ღამდება. ეს სად დავრჩე? სად დავრჩე ყველა სახლში იძინებს? რატო გავამაგდეს მშობლებმა? ჯანდაბა. არ ვემსახურებდი ამ ყველაფერს. რატო დაუჯერეს იმ მეზობელს, რა უნდოდათ? ეხ. ეხ არა და. ჩემთვის უნდა დაეჯერათ. მაგრამ ვერა. იმიტომ შევიხედები სახლში. ყველას ძინავს. მე ვერ ვიძინებ. გამომაგდეს. ვაიმე. კაი. მოდი აქ დავიძინებ. სხვა რა გზა მაქვს, აქ სხვებს ვძინავთ? აი ხო, ერთ ძინავს იქით. კაი, წავალ დავიძინებ. ვაიმე, გათენებულა. ფუფ, ჩემი. გამარჯობა დაცვა. გამარჯობა. კარგი. მოდი სამუშაოზე წავალ. ვიმუშავებ. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. გამარჯობა. მედი შეუდექი საქმეს. კარგი, ახლავე შევუდგები საქმეს. გემრიელად, ცხოველებს გამოვკვებავ. გაიზარდე. ეგ არის. შენს გაჭმევ. ეგ არის. და ქათმებო, თქვენ რაც შეგეხებათ, თქვენც გაჭმევთ, აი კვერცხი დაუდიათ. არა, მაგრამ მე არ ავიღებ, რავი, რამე არ მითხრას ამის უფროსმა რა. ბატონო, იქ კვერცხი იქდია და რავი, რა ვქნა. კიდოს მანდ. კარგით ბატონო, მე ავიღებ ჩემ ხუთ ემერალდს. გადმოვიტან გემრიელად. და უკვე 8 ემერალდი. ძალიან კარგი და იქნებოდა პატარა რამე კიდე მოვახერხო. ერთი სიტყვით ვიმუშავე და ეხლა მინდა შევამოწო დაცვის შენობა როგორ მუშაობს და ვაიმე, იქ რაღაც გდია თუ მე მეჩვენება? ნუ თუ თვალები მატყუებს, ეს ემერალდები ვისია? არავინ დამინახავს. ეს ემერალდი ვის დაუვარდა? ვა. 10 ემერალდი მაქვს ახლა. იქნებოდა იმ ბატონთან წავიდე და 10 ემერალდი რომ მივცე და მერე რო დამარჩინოს. აა, კაი იდეაა. ბატონო, ამ სახლს ვინც აქირავებს, სად ხართ? სად ხართ? მე ვარ მე. თქვენ ხართ? ფორმა რო შეიცვალეთ? ხო, მე ვარ მე, ვიცვლი ხოლმე ფორმებს, მე ბევრი ფორმა მაქვს. აა, კარგით, მოკლედ ახლა მაქვს 10 ემერალდი. ნახევარი რომ მერე მოგცეთ, მომაქირავებთ? კი, ბიჭო და მალე ჩადე რა იქ ემერალდი, ჩესტი რო არის მან ჩადე. სად? მან სახლში როა ჩესტი, მან ჩადე და მერე ავიღებ. კარგით. და უკვე ჩემია ხო ეს სახლი? კი. აა, რა, ძალიან კაი. აბა რა, სახლიც მაქვს უკვე. ძალიან კარგი, ბედნიერი ვარ. გახარებული ვარ. ძალიან კარგი. ვაიმე, ძალიან გახარებული ვარ. მოდი პატარას გავისეირნებ დროებით და მერე დავბრუნდები. წავიდე გავისეირნო პატარა. ძალიან შურს წამოვსულ ვარ. მალე მივიდე სოფელში. მალე მივიდე. ამათ კიდე ღვიძავთ ამ სოფლელებს. რატო არ იძინებენ ეს სოფლელები ღამეც? ამათ ღამე, ბიჭო, ესენი ვაფშე ღიად დატოვა ამ ვიღაცამ. შე, კარები რატო გააღე? არ გამიღია, ღია იყო და დავკეტე. კაი, კაი. კაი, ძმაო. რაღაც მომშივდა, მოდი შევჭამ. ესე გემრიელად. ვიძინებ გემრიელად. ოხ, ჩემი კაი, ოი, გამეღვიძა, ოი. ოი, გამღვიძებია, კაი. ვაიმე, ეს სოფლელი ვინ ხარ, რატომ იყურებ ასე, რატომ აშინებ? რა იყო, მე ვიყურებოდი. აა, მოკლედ ესენი ვერ გავიგე, რანაირი ტიპები არიან. გამარჯობათ სოფლელო, როგორ ხართ? კარგად, შენ? მეც კარგად ვარ, მშვენიერ ხასიათზე და დავაი მე შევუდგები ჩემ საქმეს. გემრიელად. ესე, ძროხებო ჭამეთ. პროდუქციას კიდე შემოიტანთ შემდეგში? კი, მალე ეხლა გზაში არიან და მალე შემოიტანენ. კარგით. ძალიან კაი. სიასაც მოიტანენ. ესე. ამათ ვაჭამენ და გემრიელად მრავლდებიან. აჰა, ძალიან კარგი. საჭმელს ვიყიდი რაღაცა პატარა საჭმელს რა. რაღაც დღევანდელი დღე მალე დაღამდა. საინტერესოა. ნეტა ასეთი რაღაც პირველად ხდება. მოდი ვკითხოთ, დაცვას ვკითხავ ერთი. ქალბატონო, ძროხის ხორცს ავიღებ კიდე. აიღე მერე. ოღონდ ჩადე ემერალდები. კარგით. და ისე ღორის ხორცი რა ღირს? ერთი ემერალდი. აა, ერთი ემერალდი, მაშინ ღორის ხორცს ავიღებ. ღორის ხორცი თუ ღირს ერთი ემერალდი, მაშინ ავიღებ ერთს, და ძალიან კაი. ხო, მიდი მალე დამიკეტე რა ესენი. კი, აგერ დაგიკეტე და მოდი აქ შევიდეთ დაცვების შენობაში. გამარჯობათ, ვა, დაცვა, გამარჯობა. სოფლელო, გამარჯობა. გამარჯობა. დაცვა, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. გისმენ. დღეს ასე მალე რატო დაღამდა? ჩვენთან სოფელში ყოველ კვირას სულ ესე ხდება. გაიგე? აა, გასაგებია. კარგით, მაშინ არაა პრობლემა. კარგით, მაშინ მე წავალ. აუ, თან დაღამდა და ესე იგი, როგორც ჩანს, კვირაში ერთხელ ხდებაო და რა ვიცი. არა უშავს, მაშინ წავალ ჩემ სახლში, დავიძინებ გემრიელად. მოვედი. მოდი ოთხ ემერალდს აქ ჩავდებ, ბარემ გადავუხდი თან მთლიანად. კარგი, ახლა დავიძინებ. დავიძინო. ვახ, გავიღვიძე, უკვე გათენებულა, ძალიან კაი. წავალ ახლა შევუდგები ჩემ საქმეს, ვიმუშავებ და ბატონო, ისე თქვენი სახელი რა არის? თქვენ სახლის პატრონო? ჩემი სახელია მამუკა. აა, კარგით, შევიდე. მუშაობა დავიწყო და შემოიტანე ისა, რა ჯერ კიდე არ შემოუტანია და მალე რო გათავლდება იდეაში, მერე მე ისე ხელფასი უნდა მოვამატებინო ამას. გამარჯობათ ბატონო, გამარჯობა. მე აგერ ვმუშაობ, ესე გამწვავებული ყოველ დღე მოვდივარ და რავი, ხუთ ემერალდს მივიღებ. ცოტა გამეზადეთ რა ხელფასი, რაღაც არ მყოფნის ხუთი ემერალდი. ო, კარგი და მაშინ აწი გქონდეს ხელფასი 10 ემერალდი. ძალიან კაი, ეს უკვე მაწყობს. აქ უკვე ესენი დანაყდნენ. ესე გემრიელად. კაი. ეხლა აქ ქათმებიც არიან. აუ, ეგ კვერცხი კიდე დადეს, მაგრამ არა უღიათ, მაგრამ არა უშავს, კაი. ესე იგი 10 ემერალდი ძალიან კაი რომ გამიზარდა ამ ბატონმა ხელფასი, იმიტომ რომ თორე დავიღალე, ძალიან დავიღალე და ავიღებ ამჯერად უკვე 10 ემერალდს. გემრიელად ავიღო და მოდი ახლა წავალ და ჩემ სახლში ცოტას წაუძინებ. ესე ჩავდო და დავაი მაშინ ცოტა ხანი წაუძინებ. ესე იგი მეგობრებო, ეს იყო ცხოვრების პირველი ეპიზოდი. თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის!